ტრენერთა ინდუსტრია საქართველოში, ტრენერთა აკადემია, საერთაშორისო და ადგილობრივი გამოწვევები, კანონები განვითარებისთვის და მოტივაციის ამაღლება მუდმივად. ზრდაზე ორიენტირებული პროექტების სიმრავლე და ეს ყველაფერი თამარ კანაშვილის აქტივობის არეალში, ნარატივით მნიშვნელოვან საკითხებზე. სამაყო გოგო გესტუმრა დღეს ნარატივით, სარც კი ვიცი საიდან დავიწყო, რომელი მიღწევით, რომელი პროექტით, თუმცა აუცილებლად კონცენტრირდებით მთავარზე როგორც ყოველთვის. ჩამონათვალი ვრცელია მისი რეგალიური, თამარ კანაშვილი, ტრენერთა ასოციაციის ხელმძღვანელი, ბიზნეს ტრენერი, ბიზნეს კონსულტანტი, მენტორი, სამოტივაციო თვითგანვითარებაზე ორიენტირებული წიგნის ავტორი, თავადაც სწორად ასე იქცევა ყოველთვის და შედეგსაც ფანტასტიურს დებს, 1000-ზე მეტი საერთაშორისო და ადგილობრივი ტრენინგის ტრენერი. თამარ, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. 1000-ზე მეტი ასე ხელისაქნებით, იმიტომ თქვი რომ დარწმუნებული ვარ, კიდე უფრო მეტი იქნება. არა მხოლოდ სამუშაო მიმართულებით, არამედ ყოფით ცხოვრებაშიც. თავს როგორ გრძნობთ პირველ რიგში ქალების ნარატივში მორიგად? გვანცა თქვენთან ერთად ყოფნა ყოველთვის დღესასწაულია, შეუძლებელია რა თავს ფანტასტიკურად აღგრძნობდე და ძალიან მახარებს. აი ახლაც მოტივაციით ხართ დაკავებული სამაგებს ყოველთვის. კი ბატონო, დარჩა თუ არა ტრენინგები დღემდე ონლაინ რეჟიმში? საინტერესოა, დავიწყოთ ამ საყოველთაოდ მნიშვნელოვანი მიმართულებით. თუ უკვე დაიწყო ნელ-ნელა გადაწყობა და ჩვეულ რითმში დაბრუნება? რამდენიმე ტრენინგი აღმოჩნდა, რომ ონლაინაც ფანტასტიურად ტარდება და კლავაც პანდემიის სიმწოვე, როდესაც დაიკრებს, ასევე გაგრძელდება ონლაინ მიმართულებით. ხოლო არის რამდენიმე ტრენინგების მიმართულება, რომელიც აი ნელ-ნელა უკვე ბრუნდება ადგილზე. ადამიანები ძალიან მონატრებულები არიან აი ამ უშუალო კომუნიკაციას, შეხვედრებს, გამოცდილების გაზიარებას. თუმცა არის ტექნიკური ტრენინგები, რომელიც პირიქით დაჩვენა ეფექტიანობა, დროში, თუნდაც ჩანაწერების არსებობა და მე მგონია, რომ შერეული მოდელი, რაზეც საუბრობთ, რომ აი მაგალითად დაიკავებს ეს შემდეგი დაახლოებით 4 წლის სტრატეგიას სწავლებაში, საქართველოშიც აქტიურად დამკვიდრდება და ეს ჰიბრიდული მოდელი, შერეული მოდელი იქნება საკმაოდ აქტუალური. ასე რომ ნაწილ შერეულ მოდელზე მოთხოვნა თუ ფიქსირდება, საინტერესოა, როგორია უკვე სწორედ ადამიანების აზრი, რომლებიც ჩართულები არიან ამ მნიშვნელოვან ტრენინგებში? რამდენიმე გამოკითხვა ჩავატარეთ, როდესაც მაგალითად პანდემია დაიწყო, ონლაინისადმი საკმაოდ მაღალი იყო მოთხოვნა, თუმცა თითქოს ის იძულებით წესით მოხდა გადასვლა და გულისწყვეტა მაღალი იყო და ადამიანები ამბობდნენ, რომ როდესაც პანდემია დასრულდება, დასასრულისაკენ წავა, აუცილებლად ეს აუცილებლად უნდა იყოს ცოცხალი პროცესი. თუმცა უკვე როდესაც მეორედ გავამეორეთ ეს გამოკითხვა, აჩვენა სწორედ ამა, რომ შერეულ მოდელს საკმაოდ მაღალი ზრდა ჰქონდა, დაახლოებით 40%-იანი ზრდა ჰქონდა, რაც დამეთანხმებით, რომ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ინტერესის თვალსაზრისით. ჩვენ ყველაფერში გეთანხმებით თქვენ თამარ, თქვენი საქმის ფონზე და მნიშვნელოვანი პროექტების ფონზე. ძალიან მახარებს კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ თქვენი ქალების ნარატივში მორიგად გაერთიანება. ველოდები მორიგ მიმართულებებს და გამარჯვებებს ცხადია ასევე მონდომებით. მომხმარებლის შეცვლილ ქცევაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება. თქვენ ძალიან დაკურვებული თვალი გაქვთ სხვადასხვა ბიზნეს მიმართულებით, ყოფით ცხოვრებაში, თქვენს ტრენერთა მიმართულებაში, რომელიც ასევე რამდენიმე ხნის წინ დაარსდა და ძალიან ბევრ უკვე პროექტს ითვლის. თქვენი გადმოსახედიდან რა შეიცვალა მომხმარებლის ქცევაში და რამდენად პასუხობენ სწორედ ამ ცვლილებას თავად ტრენერები? ძალიან სწორი შეკითხვა არის, როგორც ყველა ისეთი ზუსტი. ვაღიაროთ, რომ სტრეს ფონმა მოიმატა ფსიქოლოგიური მიმართულების ტრენინგებისადმი ზრდა გვაქვს გლობალურად. 2021 წელს ფსიქოლოგიის ტრენინგებს და პიროვნული განვითარების ტრენინგების წლადაც კი არის მოხსენებული სხვადასხვა საერთაშორისო ჟურნალში. ინტერესი მაგალითად ტრენინგებისადმი, აი როდესაც 2020 წელს ჩვენ მედიას მივმართეთ, რომ გარკვეული კრიზისი იყო ტრენინგ მიმართულებებით, მათ გვითხრეს, რომ პირიქით ანუ ორი თემა გვესმისო, ერთი არის თავად პანდემია და კოვიდი და მეორე ვხედავთ, რომ ონლაინ ამდენი ტრენინგი ტარდება და მე მგონი თქვენი ზეიმი და თქვენი დრო მოვიდაო. მომხმარებლის ქცევას რაც შეეხება, ტრენინგებმა იცი შეჩვევა, აი ძალიან ხშირად უთქვათ, რომ ერთი და იგივე ადამიანები დადიან აი ამ ტრენინგზე და ჩვენ ვხედავთ, რომ ზრდა გამოიწვია კიდევაც და განსაკუთრებით მაგალითად არაერთმა კომპანიამ გამოიჩინა სოციალური პასუხისმგებლობა, მაგალითად 25-ზე მეტი კომპანია იყო ჩართული 2020 წელს, რომელიც ყოველგვარი საზღაურის გარეშე ატარებდა ტრენინგებს. ამან გაზარდა ისიც, რომ მხოლოდ თბილისში აღარ არის ეს ინტერესი და აქტიურად იყო მაგალითად დაინტერესება როგორც ქუთაისში, ბათუმში. ასევე არ შეიძლება არ აღნიშნოს ემიგრანტებს, რომელთაც პირველად მოეცა თითქოს საშუალება, იმიტომ რომ ონლაინ ტრენინგები ისეთი აქტუალური არ იყო. ასე რომ ქცევითი ცვლილებები არის, თუმცა ინტერესი ტრენინგებისადმი ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს კლებაში პირიქით
პირველიც მატებაშია. Რა თქმა უნდა, მით უმეტეს როდესაც ტრენერი ასეთი მოტივირებულია მნიშვნელოვან თემებზე გესაუბრება ცხადია და ამას შედეგი აქვს. Და ერთი კითხვა დამისვით თქვენ რომ ტრენერები რამდენად პასუხობენო? ტრენერობა ზოგადად არის ექსპერიმენტატორობა. ის არ არის რომ სწავლების პროცესი დასრულებული არის და აუცილებლად თუცლებები არ გიყვარს ტრენერი ვერ იქნები. შესაბამისად მეტწილად პასუხობენ ვერ ვიტყვი რა სრულყოფილად, იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად მუშაობთ ხარისხზე, მუდმივად მუშაობთ განვითარებაზე და მუდმივად მუშაობთ იმაზე რომ თუნდაც ტექნოლოგიური კომპეტენცია დაემატათ ტრენერებს. Და მოხდეს ტრენერების გადამზადება ტექნოლოგიურადაც. Და თქვენ ამას ახერხებთ ასევე წარმატებით, როგორც სხვა დანარჩენ მნიშვნელოვან მიმართულებებს. შრომითი ბაზარი დღეს გარკვეულწილად შეცვლილია ამ ხნის განმავლობაში, ხშირად ვაწყდებით სწორედ აი ამ ცვლილებებს. საინტერესოა, რა თემებით ინტერესდებიან, რა არის ის მთავარი თემები, რომელზეც გიწევთ მუშაობა და რა პრობლემები გამოიკვეთა ამ ხნის განმავლობაში სწორედ ამ სამუშაო პროცესში. ისე ვინ პასუხებს უგულისხმობ ტრენერების მხრიდან, რომელიც გამოწვევებს პასუხობს უკვე მომხმარებლის მხრიდან. Რა არის მნიშვნელოვანი თემები, რომელზეც ეწყობა სწორედ ეს ტრენინგი დღეს? ტექნოლოგიურ თემებისადმი ინტერესი უდაოდ მზარდი არის, არა მხოლოდ ლოკალურად, არამედ საერთაშორისო დონეზეც. მაგალითად, ამერიკაში არის მიმართულება, რომელიც შედარებით მაინც უფრო ახალია სხვა მიმართულებებთან. ინგლისურ ტერმინს თავად არ დავამახინჯება, upskilling არის, რომელიც მოიაზრებს, რომ ის პროფესიები, რომელიც მოძველდა, მოხდეს აი ამ ადამიანების გადამზადება. Yeah. Და ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად და მზარდად და ცვალებადი არის და სასწრაფო და ის თქვა, აი ამ მოკლევადიანი კურსებით მოხდეს აი ამ უშუალოდ საჭიროების ამოვსებაზე. მაგალითად, საქართველოში საინტერესო იქნებოდა, რომ რომელი მიმართულებები არის დეფიციტური, რომელიც ქვეყნის სტრატეგიული განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი და სწორედ ამაზე პასუხი შეუძლია გასცეს ტრენინგ ინდუსტრიას, რომელიც ხანმოკლე კურსში დებს იმ ქცევის ცვლილებას, რაც ანა შეიძლება. ინტერესი საქართველოში ტრენინგების მიმართულებით არის როგორც ტექნოლოგიური, როგორც ფსიქოლოგიური, არ წყდება ინტერესი საშუალო რგოლის მენეჯმენტისადმი. საქართველოში ერთ-ერთი ცოტათი მტკივნეული თემა არის ხოლმე ბიზნესისათვის საშუალო რგოლის მომზადება, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი ტოპ ძლიერი მენეჯერი ყავს და მნიშვნელოვანი არის საშუალო რგოლის მაქსიმალურად გადამზადება, იმიტომ რომ გარკვეულ თავისუფლებას და ახალ პასუხისგებლობას მოყვება ხოლმე ახალი გამოწვევები. ხადია. კიბერუსაფრთხოების მიმართულებით თუა ინტერესი დიდი, e-commerce-ის მიმართულებით თუა ინტერესი საინტერესოა, ზოგადად ახალი ტექნოლოგიები ახსენეთ, ახალი პროფესიები, მსოფლიო მიმართულებები და ტენდენციები საქართველოში თუ ფიქსირდება სწორედ აქ ინტერესი. გლობალურად თუნდაც ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, აზერბაიჯანში ინტერესი შედარებით უფრო მაღალია, ვიტყოდი სამწუხაროდ, ვიდრე საქართველოში. თუმცა საქართველოში ძალიან რთულია საუბარი, იმიტომ რომ ტრენინგ ინდუსტრიაში ნაკლებად კეთდება კვლევები, გამოკითხვები, ტრენინგ საჭიროებათა სიღრმისეული ანალიზი. მზარდია, რა თქმა უნდა, მეც კი გავიარე, ესე იგი e-commerce-ის მიმართულება. თუმცა, რა თქმა უნდა, ამას არ გვიკვირს თამარ, თქვენგან სიახლეების შეცნობა არ გვიკვირს. თუმცა ვიმედოვნებდი, რომ კიბერუსაფრთხოებისადმი დაინტერესება უფრო მაღალი იქნებოდა, იმიტომ რომ ომებმა თითქოს შეიცვალა ფორმა და ჩვენ სხვა სამყაროში გავიყვეთ და ეს პროცესი არის ძალიან ძალიან დაჩქარებული. ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა კიბერუსაფრთხოების სკოლა გახსნილიყო, რომელიც ქნეოდა აი უმაღლესი თითქოს აი მაგალითი და სიმბოლო, იმიტომ რომ საჭიროება ძალიან მაღალია, კიბერშეტევების ზრდაც საკმაოდ მაღალია და საკმაოდ დეფიციტურია ეს მიმართულება. მზარდია, თუმცა არასაკმარისად მზარდი, ეს არის ჩემი მოსაზრება. სკოლის ჩამოყალიბება სამომავლო გეგმებში ხომ არ შედის? ჯერჯერობით არა, თუმცა მაგალითად ჩვენ გვიკავშირდებიან ხოლმე ინვესტორებით, რომლებიც მაგალითად საზღვარგარეთ ცხოვრობენ, არიან ქართველები და ძალიან დიდი მოტივი აქვთ ხოლმე, რომ საქართველოში დაარსდეს შესაბამისი ძლიერი ტრენინგ ცენტრი და არ გამოვრიცხავ, არ გამოვრიცხავ და პირველებს აუცილებლად თქვენ შეკეთყოფინა. არ გამოვრიცხავთ თამარ კანაშვილის ჩართულობას ამ მნიშვნელოვან პროცესში, ცხადია. საინტერესოა, ბიზნესმა თუ შეამცირა ბიუჯეტი სწორედ ტრენინგის მიმართულებით, ფიქსირდება ამ რთულ პერიოდში ეს? 2020 წელს ჩვენ დავუკავშირდით იმ კომპანიას, რომელსაც ვიცოდით, რომ ტრენინგ ბიუჯეტი ჰქონდათ და სამწუხაროდ დიდი ცვლილებები იყო კლების მიმართულებით. თითქოს აი პირველი რა შეზღუდვებით გაკეთდა, გარდა იმისა, რომ მესმის, რომ ადამიანები ფიქრობენ, რომ რა ტრენინგებზე ვსაუბრობ, როდესაც თანამშრომლების შემცირება მოხდა, რომლებიც 10 და 15 წელი მუშაობდნენ იმ კომპანიაში. და რა თქმა უნდა, ეს ორი თემა ერთმანეთს არ გამორიცხავს და რა თქმა უნდა, სიმწვავით თანამშრომელი დგას. მეორე მხრივ მოხდა საკმაოდ შემცირება ახლობებით, რომ გითხრათ, ძალიან უხეში მონაცემით 2020 წელს 30%-ით მაინც შემცირდა ტრენინგ ბიუჯეტი. ჩვენ საუბრობთ იმ სხვილ კომპანიებზე, რომლებსაც ტრენინგ ბიუჯეტი ჰქონდა, ზრდისკენ მოიაზრებოდა და აღმოჩნდა, რომ
საკმაოდ დიცულებებში გადიოდა. თუმცა 2021 წელს ვერ ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ გარკვეულწილად, მაგალითად კორპორატიულმა ღონისძიებებმა, თანამშრომლების შეკრებამ, გასულმა ღონისძიებებმა, თითქოს აი სხვა ფორმა შეიძინა, რომ მოდი უფრო სხვა მიზნობრიობა მივცეთ ამას და აჩვენა, რომ განვითარებისადმი სწრაფვა საკმაოდ მაღალი არის, ასე რომ აი ამ კლებას ვიმედოვნებ, რომ ზრდამოყვება. Და დაბალანსდება ისე ყველაფერი პოზიტიურად, როგორც ყოველთვის, ყველაფერი ბალანსიაც ხადია. აი ტრენერთა ასოციაციას და დამსაქმებელთა ასოციაციას საკანონმდებლო ინიციატივა აქვს. საინტერესოა, რას გულისხმობს ეს ინიციატივა, თამარ, ვისგან თუ არა თქვენგან უნდა გავიგოთ დეტალები? ეს არის ისტორიული ინიციატივა. დიახ. აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენს ხელებს რაღაცის შეცვლა შეეცვლოს და თუ შენ სიცოცხლე შეუძლია ხვების ცხოვრების გამოძიებასა, ეს კი შენი ცხოვრება ყოფილა ძალიან ღირებული. ამ პროექტმა უდიდესი წარმატება პოვა უნგრეთში, რუმინეთში, პოლონეთში, ლატვიაში და არაერთ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში. ეს გულისხმობს, რომ თქვენი არსებული, უკვე არსებული 20%-დან საშუალება გექნებათ, გვანცა თქვენ რომ მიმართოთ ეს 2% იმ ორგანიზაციისადმი, იმ ფონდისადმი, იმ საჭირო თემისადმი, რასაც თქვენ მნიშვნელოვნად მიიჩნევთ. ეს იქნება უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც მოქალაქე იქნება საგადასახადო, ქვეყნის საგადასახადო პოლიტიკაში ჩართული და მისთვის მნიშვნელოვან თემებს განკარგავს. თითქოს ეს იქნება აი ის ახალი სიცოცხლე ქვეყნისათვის, რომელიც ძალიან ძალიან საჭიროა. რა ეტაპზეა ეს ინიციატივა საინტერესოა? ნამდვილად ისეთი პრეზენტაციაა, რომ ყველა ჩაერთვება, დარწმუნებული ვარ და ვფიქრობ, არაერთი გადაცემის დათმობა დაგვიწევს, მოგვიწევს სწორედ ამ მიმართულებისთვის. არის უკვე ის ეტაპი, სადაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ იწყება სამუშაო პროცესები. სამუშაო პროცესები დაწყებულია, სამუშაო პროცესები 2014 წელს დაიწყო და მასში შევკრებეთ 100 ორგანიზაციაზე მეტი. უბრალოდ დიდ საქმეებს ჭირდება ხოლმე ზოგჯერ დიდი დრო, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ იმაზე ადრე დაანებდე, ვიდრე საჭირო, ან საერთოდ არ დაიწყო და ეს ის დასაწყისია, რომელთაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზუსტად 2020 და ერთი წელი საჭირო დრო არის ამის ინიციირებისთვის. მაგალითად რუმინელი ექსპერტი ყოს დანიშნული და სულ მეუბნება, რომ აი მეტი მოთმინება და ჩვენც ვითმენთ და შედეგსაც არ დავაყოვნებთ. თუმცა როცა ვსაუბრობთ, რომ ქვეყანაში კრიზისი, ეს სწორედ ანტიკრიზისული ის არის და თუ ჩვენ არ ვიმოქმედებთ, აი ხშირად ვთქვათ ჩემთვის ადამიანებს, რომ რა დროს 2% დრო, ან რა დროს ტრენინგების დროა, მაგრამ დრო არასდროს არ იქნება. თუ ჩვენ საიდანღაც არ დავიწყეთ, ეს იქნება ძალიან დიდი საწყისი ეტაპი. არასამთავრობო ორგანიზაციების გამოცდილებისთვის, ფონდებისთვის და აი დამისახელით რამდენ მიმართულებას იცნობთ, რამდენ ინიციატივას, რამდენ ადამიანს შეხვედროდით აქ, ვისაც თქვენი მხარდაჭერით შეუძლია ბევრად მეტი გააკეთოს და საზოგადოება საზოგადოებისთვის ეს უპასუხებს სწორედ იმ მთავარ კითხვას, რომ აი რისი შეცვლა შემიძლია. თქვენს ხელებს შეეძლო და ძალიან დიდი ცვლილებების გატარება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომუნიკაცია, როგორც ყოველთვის ძალიან მიყვარს თქვენი სწორი მესიჯები, რომელსაც ჩვენ შემდეგ აღვიქვამთ და ძლიერდებით. ძალიან კარგ და სენსიტიურ თემებს ელაპარაკეთ მე და თქვენ. შეგვიძლია კოკა-კოლა ყავით დავაგემოვნოთ თან, იმისთვის რომ მეტი ენერგია გამოვიმუშაოთ. შესაბამისად, ბევრი გვაქვს სასაუბრო და ძალიან ბევრი ინიციატივა თქვენ სამუშაო არეალში. ტრენინგ ინდუსტრიის ეთიკის დოკუმენტზეც მინდა რომ მოვასწროთ საუბარი. ეს რას გულისხმობს? აქაც რა თქმა უნდა ჩვენს ხელებს შეუძლია ბევრი ცვლილების გაკეთება და რა მიმართულებით? ესეთი ხელები მიყვარს ხოლმე და ასეთი, რომელიც ყველაფერს აკეთებს, კი ბატონო? შეიძლება ყველაფერს არ აკეთებ, მაგრამ აი მაგალითად ეხა კაიზენის პრინციპებს ვეცნობოდი და დიდი ცვლილებები წება მცირე ცვლილებებისაგან და აი ეს პროცესი ძალიან ძალიან მიყვარს და ტრენერთა ასოციაციაზე ასევე ძალიან ხშირად მითქოს, როგორც 2%-ის კანონზე, ეს არ არის ჩემი იდეა, მაგრამ აუცილებლად ჭირდება ამას განმახორციელებელი, აი საქმის ბოლომდე მიმყვანი და მე ძალიან იღბლიანი და ბედნიერი ადამიანი ვარ, საუკეთესო ადამიანებს ხვდები ხოლმე და იმ მიზნებზე მუშაობთ, რაც გონია, რომ საზოგადოებისთვის საჭიროა. რაც შეეხება ეთიკის დოკუმენტს, ასევე პირველად საქართველოში მიყვარს ეს. აი ჩემი სტუდენტები მეუბნებიან ხოლმე ზოგჯერ, რომ ვაიმე, აი საქართველოში რომ დაიბადები, რაღაც რაღაც და ვამბობ ხოლმე, რომ რა მაგარია. ესე იგი, რამდენი რაღაცის შეცვლა შეგიძლია თუ ბევრ პრობლემას ხედავთ, ხო? და ძალიან მიხარია, რომ ეს ეთიკი ეს დოკუმენტი იქნება ის დოკუმენტი, რომელიც გაერთიანებს ტრენერებს და იმ ჩარჩოებზე იმუშავებს, იმ სტანდარტებზე იმუშავებს, რომელიც იქნება ჩვენთვის შეთანხმების საგანი. და ძალიან დიდი, როგორ თქვა, აი დიდი ინტერესი არის ყველა ეთიკის დოკუმენტისადმი და მზაობაც არის. ტრენერობა არის სხვა პასუხისმგებლობა, ასე მოიაზრებს როგორც კოლეგიალობას, როგორც კონფიდენციალობას, როგორც თვითგანვითარებაზე მუდმივ მუშაობას და აი ამ ეთიკის დოკუმენტზე მუშაობთ, ვიღებთ სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკას, როგორც გერმანიის, დიდი ბრიტანეთის, აღონდ ჩვენ არ ვაკეთებთ ამას, აი არ გადმოგვაქვს პირდაპირ. არ გეც
საქართველოს. ვარგებთ აუცილებლად საქართველოს. აუცილებლად უსმენთ იმ ყველა ადამიანს, ვინცაც წვლილი მიუძღვის საქართველოში ტრენინგ ინდუსტრიის თითო აგურის მშენებლობაში და ალბათ ამიტომ გამოდის, რომ შექმნილი არისო ორგანიზაცია, დაარსებული არისო, რომ 500-ზე მეტი ტრენერი უკვე მზად იყო ჩართულიყო ამ პროცესებში და ტრენერთა ფორუმი იქნებოდა, სხვა ღონისძიება იქნებოდა, ვერ აღიღწერთ იმ გულშემატკივრობას, იმიტომ რომ შეიძლება შენ გიყვარდეს შენი საქმე, მაგრამ თუ ძალიან გიყვარს, სფეროც გიყვარს, სფეროს განვითარებაც გინდა და მარტო შენ რომ იყო კარგად არ გინდა, გინდა რომ შენი ინდუსტრია თამაყავდე და მჯერა რომ ეს ის გაერთიანება არის და ეთიკის დოკუმენტი კიდე უფრო მაღალ სიმაღლეებს აწევს. მის პროფესიულ გზაზე მრავალფეროვანი და მრავალმხრივი ითქმის. სასარგებლო საქმის ჩამონათვალი ვრცელია. დოქტორანტი და მაგისტრი, პოზიტიური ფსიქოკონსულტანტია. გავლილი აქვს 150-ზე მეტი სასერტიფიკატო კურსი. ჰარვარდის ონლაინ 28-კვირიანი კურსიც გაიარა ბავშვთა უფლებებზე. ლექტორია, უყვარს ფოტოების გადაღება, ექსტრემალური სპორტიც, მოგზაურობა და ახალი ადგილების აღმოჩენა. ახალგაზრდებისთვის მოხალისეობრივად სესიების ჩატარებაც, საქველმოქმედო პროექტებიც. თამარ კანაშვილი, მამოტივირებელი ნარატივით. აი როგორც ყოველთვის თამარ გისმენთ, გიყურებთ, აღვიქვამ იმ საქმეს, რომელსაც აკეთებთ, იმ შედეგს, რომელსაც აკეთებთ და ამას ყველაფერს აკეთებთ სიყვარულით. საკუთარი თავის мотиваციით იწყება ეს ყველაფერი ცხადია და შემდეგ უკვე აერთიანებთ мотиваირებული ადამიანების ძალიან დიდ გუნდს. ციგნზე მეტი რომ დაწერეთ. სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომელიც მე პირადად ერთი ამოსუნთქვით დიდი სიამოვნებით წავიკითხე უამრავი ადამიანი ვიცი, რომელიც მოტივირდა სწორედ თქვენს მიერ დაწერილი ციგნით. თქვენთვის რას ნიშნავს ასეთი ტიპის ციგნის ავტორობა და თქვენ როგორ ითვლით ამდენი ხნის განმავლობაში უკვე შედეგს ციგნისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად ამაყად მე ვიყავი პრეზენტაციაზე. წარადგინეთ საზოგადოების წინ და მე ძალიან მახარებ სწორედ ის შედეგი, რომელიც ჩაფიქრებული იყო და დარწმუნებული ვარ თავიდან. ეს არის мотиваციის მიცემა ადამიანებისთვის და შემდეგ უკვე შედეგის ანასხაურება. თქვენ როგორ ითვლით ამ შედეგს? არსებობს იდეები, პროექტები, საქმეები, რომელიც იწვევს ხმაურს. არსებობს იდეები, პროექტები, საქმეები, რომელიც იწვევს პატივისცემას. და ნებისმიერი საქმის კეთების დროს მეორეს ვირჩევ. რა შეეხება აი ამ ციგნის მიმართულებას? ესე იგი, ჩემი ერთ-ერთი ისტორია, რომ 16 წლამდე არავის არ ვახსოვარ. ძალიან ჩუმი ბავშვი ვიყავი გვანცა და 16 წლის ასაკში რადიკალურად შევიცვალი და დღე როცა შევიცვალი, ჩემ თავს დავპირდი, რომ ისეთი საინტერესო ცხოვრება გიქნება თქო, რომ წიგს დაწერთქო და როცა რაღაცა სირთულე შემთხოდი, ჩემ თავს ეუბნებოდი, რომ როგორც ტიპიური თამარი არ მოიქცე, როგორც წიგნის ავტორი მოიქეცი თქო და ყველა რთულ სიტუაციაში წიგნი იყო ჩემი უდიდესი გულშემატკივარი და ჩემთვის არ დამიწერია ეს წიგნი. იმ ადამიანებისთვის დავწერა, რომელიც გონია, რომ აი мотиваციას ეძებს, გულშემატკივარს ეძებს და წიგნს რომ წერდი, წერდი ამას, როგორც აი ჩემთვის ყველაზე უდიდეს გულშემატკივარს, რომელიც მე მაშინ ჭირდებოდა და წიგნმა მომცა, ასევე არაერთმა ადამიანმა გამიზიარა ეს мотиваცია და წიგნი ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. წიგნს ჰქონდა ეს დაპირება, რომ თუ ერთი ადამიანის ცხოვრებას მაინც შეცვლი, სულ ოდნავ თქო, აი ოკეანეში წვეთი ხომ? თუმცა ოკეანეც წვეთებისგან შედგება. მაშინ ამ წიგნის დაწერა ღირებული იქნება თქო და დღეს ვამბობ, რომ ღირებულია. ძალიან ბევრი შეტყობინება მივიღე, ძალიან თბილი, ძალიან მამოტივირებელი და აი ვთქვი დროში რომ მილიონჯერ დამაბრუნა მახსოვს, რომ ხელიც კი გამიკავდა იმდენად ვეღარ ვწერდი, მაგრამ დროში რომ მილიონჯერ დააბრუნა, არ შეცვლიდი ამ იმას და მთელი გულითა და სულით კვლავ დავწერდი. და იქნება შემდეგი გულითა და სულით. მე ვიზრდები ხოლმე და წიგნი იგივე რჩება, ეს რთული, იმიტომ რომ რამდენჯერც გავხსნიდი ამ წიგნს, იმდენჯერ მისი შეცვლა მინდოდა და ბოლოს რთული იყო ამ ეტაპზე გაჩერება. შემდეგ ეტაპებს რაც შეხება, წიგნის დაწერას არ ვიცი კიდე, ასე ვთქვათ, მოუკიდებ თუ არა ხალხს, მაგრამ თქვენთან შეხვედრის მე ის მოტივირებული ვარ ხოლმე, რომ შესაბამისად დავოდები ახალი ციგნის პრეზენტაციას, პირობა დავიტოვე. რა თქმა უნდა, თქვენ ყველა პირობას ასრულებთ ჩემთან ეთერში, მე მახსოვს თამარ ძალიან პირობის ადამიანი ვარ. ბატონო, რომელიც შესრულებული დამებრუნდა ჩემთან საბედნიეროდ. შესაბამისად ახლა ველოდები უკვე მორიგ ინსპირაციას ციგნის კუთხით და ზუსტად ისეთივე мотиваციას, რომელიც მე მივიღე ციგნის კითხვის დროს. საკუთარ თავს რით ახარებთ? მესმის, რომ ძალიან დიდი ენერგეტიკა გაქვთ, რომელიც ადამიანებს გარშემო ყოფებს ძალიან სიამოვნებს. მე არაერთი ადამიანი ვიცი, რომელიც თქვენთან ხმთოვანებულია თქვენთან მუშაობით. სწორედ აქედან გამომ
გამომდინარე დადასტურებით 100%-ით, ჩემი ემოციებიდან გამომდინარე ცხადია ვამბობ ამას, თქვენ თავად რითი იკვებებით? აი, რა არის თქვენი ინსპირაციის, мотиваციის, სწორედ აი ამ პოზიტივის სამყაროს წყარო? ძალიან დიდი მადლობა. ისეთ დამოფიქრებელი კითხვები არის, კი? მე იმდენი ადამიანი מחარებს, რომ არ ვიცი ხოლმე, ზოგჯერ არ ვიცი რითი დავიმსახურე და რაღაცა 16 წლამდე სულ სხვანაირი მეკონა სამყარო და ეტყობა მე თვითონ არ მიყვარდა ის სამყარო და მე აღმოაჩინე რომ თვითონ სამყაროს ძალიან უყვარვართ და რა თქმა უნდა აი მე არასდროს არ მიყვარს აი ნეგატიურ რაღაცებზე საუბარი, რაღაც სიმძიმის რაღაცა გართულებებზე საუბარი, ყოველთვის რაღაცა ის სულ ვცდილობ რომ მედლიდან შევხედო რომელიც ასე თქვა აი გრძნობ, რაც შეხება, რა מחარებს, ტრენინგების შემდეგ თქვენ რომ მე ნახოთ რამდენ ენერგიული ვარ, რა მაგარი ყოფილა, როდესაც გიყვარს, რასაც აკეთებ. და აი, რა თქმა უნდა, შეყოლასთვის ან არც ბავშვობაში ვთქოთ, რომ აი, გიყვარდეს, რასაც აკეთებ, მაგრამ ეს უნდათი არ მოდის, ან ის რაღაცა დარიგებით არ მოდის. არის ხოლმე მაგალითად ალბათ არიან ტრენერები ან ლექტორები, ვინც აი ლექციის ან ტრენინგის ჩატარების მერე ცოტათი იღლებიან. მე პირიქით და ჩემი საიტმო ეგეთი არის ხოლმე, რომ აი წარმოვიდგინე რო აი რაღაცა ტრენინგი, ტრენინგის შემდეგ ტრენინგი, კიდე შემიძლია რა 24. ეგეც ხო შეგიძლია. დაუჯერებელია. კოკა-კოლას ყავით თუ დავლოთ ხშირად მაშინ კი ბატონო, კი შესაძლებელი გახდება. ჩემთვის კოკა-კოლაც არის და ყოველას დიდი ენერგეტიკული ეს არის ადამიანებთან კომუნიკაცია და მე ძალიან מחარებს ტრენინგები და ჩემს ტორტსაც კი დაბადების დღეს ტრენინგები აწერია ხოლმე. და წითელი ფერისაა? ლურჯია. მე ვიცი თქვენი სენსიტიური დამოკიდებულება წითელ ფერთან, ყაყაჩოსთან, მზესთან, თავადვე ძალიან კარგად. თქვენ ბევრი რამე ვიცით, თქვენც ძალიან. თქვენ ბევრი რამე ერთმანეთს ვიცნობ. ძალიან დიდი ხანია გაერთიანდით ქალების ნარატივში, მაშინაც სწორედ ასეთივე დიდი ინსპირაციით და ძალიან მნიშვნელოვანი მიგნებებით. რას ნიშნავს თქვენთვის სწორედ ყაყაჩო, მზე, წითელი ფერი, არაჩვეულებრივი ნათელი ლურჯი ცა და ფოტოები, რომელზეც ახლა მე ვამახვილებ ყურადღებას, იმდენად დადებითი ემოცია მოდის თუნდაც იმ ფოტოდან, რომელსაც სოციალურ ქსელში ვაწყდებით, რომ სწორედ აქედან ვიღებთ ჯერ მხოლოდ იმ დადებით მუხტს და იმ ენერგიას, რომელსაც თქვენ გასცემთ. თქვენთვის რას ნიშნავს აი ასეთი გამოვლინება, გასხივოსნება მზე საკუთარი თავის? ჩვენ რომ მართლა ვაანალიზებდეთ, რომ იქნებ მართლა ერთხელ ცხოვრობთ. იმდე რამეზე დაგწყვებოდა გული, რომ არ გავაკეთეთ, ან მაგალითად არც გვინდოდა არ შევხვდით, რაღაც აი აპლიკაციის გაგზავნა გვინდოდა თავი შევიკავეთ. ძალიან მინდა აი ფერადი, აი რაც კი სიცოცხლე ის ბოლო წუთი იქნება, მინდა რომ ფერადი იყოს, აი და ზოგადად აი მიუხედავად იმისა, რომ აი რა აპარატითაც არ და გადავიღო ფოტო, სულ მაკლია რომ უფრო ფერადი მინდა იყოს. ამას ვერ ვიყიდ, რომ აკლია ფერები თქვენს ფოტოებს და სამოგზაურო მიმართულებებს. და სიცოცხლე მგონია, რომ მოქმედება არის. არც შავია და არც თეთრია და ფერადია, აი მრავალფეროვანია და ამიტომაც აი ეს ბევრ ფერს ნიშნავს და სწორედ ასეთი მრავალფეროვანი თამარ კანაშვილი გვესტუმრა ქალების ნარატივში, აქეთ მივდიოდი. რეზიუმირება სწორედ ასეთი მინდოდა, მრავალმხრივი და მრავალფეროვანი თამარ კანაშვილი, რომელიც მოგწყინდა ქალების ნარატივში. როდის მოგწყინდება კლავ ამას გავარკვეთ სულ ცოტა ხანში. დარწმუნებული ვარ ძალიან მალე გექნებათ ის აქტიური ნაბიჯები გადადგმული, რომლის შედეგის ტირაჟირება დაგვჭირდება კლავ ნარატივში, ხომ ასეა? და ის პრეზენტაცია წიგნისა, რომელიც უკვე დაიგეგმა დღევანდელ ნარატივში, ამასაც მოვიკითხო პერიოდულად. მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა პირიქით და ერთი დიდი ხარულია თქვენთან მოსვლა. ადამიანს წარმატება კიდევ უფრო იმიტომ უნდა უხაროდეს, რომ თქვენთან მოვა და გააზიარებ. უღრმესი მადლობა. ასეთივე ფერადი დამშვიდობებით წადია და მნიშვნელოვანი მუხტით მივიღე. უღრმესი მადლობა ამისთვის. თამარ კანაშვილს ვემშვიდობებით, ტრენერთა ასოციაციის ხელმძღვანელი, სხვა მრავალი მნიშვნელოვანი რეგალიური ჩამონათვალით, რომელიც უკვე გავიარეთ დღევანდელ გადაცემაში. კლავ გვესტუმრება ცხადია ქალების ნარატივში, როგორც უკვე დავიტოვეთ პირობა, ასევე ფერადად, ასევე მნიშვნელოვანი ენერგეტიკით და ასევე იმ მოტივაციით, რომელიც შემდეგ წარმატებულ ნაბიჯს გვადგმევინებს ყოველთვის. მე კი უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად დროებით.